დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესზე ვილაპარაკებთ. წინ რა არის დარჩენილი, გასაუბრებები დასრულდა მოსამართლეობის კანდიდატებთან და ჩვენი სტუმარი დღეს გახლავთ ნაზი ჯანეზაშვილი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ქალბატონი ნაზი, დილამშვიდობის. მოგესალმებით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გუშინ ქალბატონმა ნაზიმ გამოაქვეყნა ვრცელი შეფასება იმ პროცესისა, რაც დღემდე განხორციელდა და შემდეგ სრულდება ეს მის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტი 10 მიზეზით და განმარტებით ამ თითოეული მიზეზისა, თუ რატომ არ უნდა დაუჭიროს საქართველოს პარლამენტმა მხარი უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის არც ერთ კანდიდატს. რატომ არის ეს პრინციპული, მისთვის ამაზე ვკითხავთ ქალბატონ ნაზის, ასევე გეტყვით, რომ გუშინ გავრცელდა ინფორმაცია ასევე სახალხო დამცველმა განაცხადა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართა სარჩელით და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ უზენაეს სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე ასარჩევად საქართველოს პარლამენტისთვის წარსადგენი კანდიდატების შერჩევის წესის არაკონსტიტუციურად ცნობა მოითხოვა. თავად ეს განცხადებაც შეფასდა და ეს გადაწყვეტილებაც ომბუდსმენის კრიტიკული შეფასებები იყო ასევე დაგვიანების თაობაზე, რაზეც განმარტებულია თუ რატომ გაკეთდა ეს ახლა. თქვენ რას ფიქრობთ? დავიწყებ ომბუდსმენის გადაწყვეტილებით და ამ ნაბიჯით. პირველ რიგში ძალიან ზოგადად გავეცანი, რა თქმა უნდა, ამ ინიციატივას, რომელიც სახალხო დამცველმა გუშინ გაავრცელა ინფორმაცია. ზოგადად საინტერესო, თუმცა როგორც თვითონაც აღნიშნა, ამ პროცესზე ამჟამად გავლენას ვერ მოახდეს. ანუ ამ შემთხვევაში ჩემი ინიციატივა, რომელიც შევიტანე საქართველოს პარლამენტში, განსხვავებული ასე ეხება ზუსტად იმ კანდიდატურებს, იმ შერჩევის პროცესს, რომელზეც დღეს მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, პროცედურები საქართველოს პარლამენტში. ეს ვერ მოახდეს სახალხო დამცველის ინიციატივა გავლენას ამ კანდიდატებზე. მომავალში მეს უკვე დამოკიდებულია იმაზე საკონსტიტუციო სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს, უკვე შეიძლება დაეკისროს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ვალდებულება იმისა, რომ დაასაბუთოს თავისი გადაწყვეტილება. ეხლა რა ხდება დასაბუთებასთან დაკავშირებით? იუსტიციის უმაღლესი საბჭო თავის გადაწყვეტილებას არ ასაბუთებს არც პირველ და მეორე ინსტანციაში დანიშნულ მოსამართლეებთან მიმართებაშიც. ჩვენ უბრალოდ ვწერთ ქულებს და მერე უკვე ვიღებთ გადაწყვეტილებას 2/3-ით და ვერავინ ვერ გაიგებს, ვერც ერთი კანდიდატი, რატომ დანიშნა მოსამართლედ დაუშვათ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ესა თუ ის პირი, ან რატომ არ დანიშნა და მე ამას სულ ვაკრიტიკებ თქვენთან გადაცემაშიც. ძალიან ხშირად გვისაუბრია და რამდენიმე თვის წინ ინიციატივაც მქონდა წარდგენილი საბჭოს ხდომაზე, ჩვენ შეგვეცვალა შეფასების ფორმა და დაუშვათ როცა ვწერთ ქულას კომპეტენტურობაში, დაუშვათ სამართლებრივი აქტების ცოდნა, ხო? და ვწერთ დაუშვათ უმაღლეს ქულასოც, რატომ გონია რომ 20 ქულა სიმსახურობს ეს კანდიდატი, ეს დაგვესაბუთებინა, რაზეც საბჭო მაშინ უარი თქვა. ანუ ალბათ სახალხო დამცველმა კარგი იქნება, ხა ეს უზენაეს სახება, მაგრამ კარგი იქნება თუ კი ამ კუთხითაც იმუშავებს, რომ აი პირველ და მეორე ინსტანციასთან მიმართებაშიც კანონში შევიდეს გარკვეული ცვლილებები, იმიტომ რომ ეს ძალიან პრობლემურია და კიდევ უფრო მეტად საჭიროა, სხვათა შორის, იმიტომ რომ საკმაოდ რეგულარული ხასიათი აქვს კონკურსებს და ძალიან ბევრი კანდიდატი მოგმართავს რამდენჯერმე. ანუ იმ კანდიდატმა რო იცოდეს საბჭომ რატო დაიწუნა, სავარაუდოდ გადაწყვიტავდა, რომ მეორედ მიმართოს აქვს თუ არა აზრი. ხო შეიძლება ჩვენ ისეთი კრიტერიუმებში დავიწუნოთ ის, რომ ვერ აუმჯობესებს, ვერ ცვლის, დაუშვათ რაღაცა მახასიათებელია, რომელიც პიროვნული თემაა და მაინც და მაინც ვერ იმუშავებს ის თავის თავზე, არ აქვს სურვილი მუშაობის. ამიტომ ეს უნდა შეეხოს, მე ვფიქრობ, პირველ და მეორე ინსტანციასაც და დასაბუთება ძალიან კარგია, მაგრამ არ გავრცელდება ამ კანდიდატებზე. თუმცა იმ თავისთავად ეთანხმებით იმ ნაწილებში, რასაც ის ასაჩივრებს, იმავე მათ შორის დასაბუთების საკითხი აქვს, იგივე დასაბუთების საკითხი აქვს მას წარმოდგენილი, ასევე ფარული კენჭისყრის საკითხი და
ეს სარჩელიც ეხა ესე გარანტირებული არ არის რომ დააკმაყოფილდება. აბა, ანუ საქმე რა შეიცით რომ კი მე მოვისმინე კრიტიკა ამასთან დაკავშირებით რომ დაგვიანებულიაო. ხო, ალბათ კარგი იყო აქამდე რაღაცა კუთხით შესაძლებელია მიემართათ, მაგრამ ალბათ ამ პრაქტიკიდან გამომდინარე ესე იყო მინიშნებული ტექსტში როგორც წავიკითხე, მივიდნენ ამ დასკვნამდე რომ საჭიროა საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მიმართვა. უბრალოდ არ ვიცი დაგვიანებულად შეგვიძლია ჩავთვალოთ რა არა დაგვიანებულად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პროცესზე ეს გავლენას ვერ მოახდენს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის რომ კარგი იყო დაუშვათ თუ ადრე იქნებოდა ასეთი ინიციატივა და დროულად იქნებოდა დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლოსაგან შესაბამისი პასუხი თავისი გადაწყვეტილებით რომ გვცოდნოდა დაუშვათ რას ფიქრობს ამაზე საკონსტიტუციო სასამართლო თუ აქვს რაიმე პერსპექტივა კანონს შეცვლისა. მაგრამ ნუ რა ვიცი ყოველ შემთხვევაში საწინააღმდეგო ამ ინიციატივასთან დაკავშირებით არაფერი გასაგებია ხო და განმარტებულია რომ ეს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში წარდგენილი ეფუძნება თვითონ პროცესის მონიტორინგს, ანუ იმ პრაქტიკის მონიტორინგს, რაც წარიმართა აქამდე ვენეციის კომისიის და ადამიანის უფლებების და დემოკრატიული ინსტიტუტების ოფისის ოდირის სახელით, რომ ახსენებთ ხოლმე დასკვნებს და თავად სახალხო დამცველი ახორციელებდა მონიტორინგს და ჩვენ მისი ანგარიშიც ვიცით წინანდელი გარკვეულად რაღაცნაირად ამით არის გამყარებული სარჩელი, როგორც ჩანს და როგორც განმარტავს სახალხო დამცველი. რაც შეეხება იმ საკითხს, რატომ არის პრინციპული, რომ არც ერთ კანდიდატს დაუჭირონ მხარი, არ არის გამორიცხული და დიდი ალბათობით, როგორც ვაკვირდებოდით პროცესს, მოსალოდნელია, რომ 20-ვე ვაკანსია ამ პროცესით არ შეივსება. მეტი ვაკანსია მგონი ამ ეტაპზე, მაგრამ 20 ვაკანსია, რომელიც პარლამენტს უნდა შეეფსო, ასე ვთქვათ. 20-ია პლუს ერთ კონკურსზე კიდე მიმდინარეობს ახლა პროცედურები ერთ ვაკანსიაზე. რატომ არის პრინციპული, რომ არც ერთს დაუჭირო მხარი, ვთქვათ, სიტყვაზე 5-ს თუ დაუჭირეს მხარი, რით განსხვავდება ეს ორი შედეგი? აი ერთი კუთხით რო შევხედოთ, ამას ძალიან ზოგადად რო შევხედოთ ამ თემას, იმისათვის რომ ჩვენმა მსმენელმაც უბრალოდ გარკვეული შთაბეჭდილება შეიქმნას. პირველ რიგში მე სულ საუბრობდი ხოლმე თავიდან, როდესაც პროცესი დაიწყო, რომ პარლამენტმა არ არის სავალდებულო, რომ ყველა ვაკანსია შეავსოს და დაუჭიროს მხარი მხოლოდ 5-6, რაც მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე და მე ნელ-ნელა მოხდეს დაუშვათ დაკომპლექტდება უზენაეს სასამართლოსი. ეს ამას ვამბობდი პროცესის დასაწყისში, როცა ეს დარღვევები არ იყო სახეზე. მაგრამ როდესაც ეს დარღვევები გამოვლინდა, რაზეც ახლა მე ვისაუბრებ, ცხადია უფრო განსხვავებული შთაბეჭდილება შემექმნა და შესაბამისად მოთხოვნაც და ჩემი წინადადებაც არის განსხვავებული. ზოგადად რომ ვუყურებთ ამ თემას, აქვს ორი ხარვეზი. მთავარი, ასე ვთქვათ, გამოწვევა. ერთი რომ ყველასათვის ცნობილია, რომ სისტემაში არის გავლენიანი ჯგუფი მოსამართლებისა, რომლებიც მართავენ სისტემას, რომელთა ინტერესებსაც ატარებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და რომელსაც აქვს გარკვეული კავშირი ცხადია ხელისუფლებასთან, რის შემდეგაც ისინი აფორმირებენ ესე სიებს. ხო, ისე ხომ გააკეთებდნენ ასეთ რაღაცას. ეს არის ერთი თემა. გავლენიანი პირების ინტერესი, რომ თავისი ხალხი მოახვედრონ სისტემაში. მეორე თემაა პროცედურული დარღვევები, რაზეც უბრალოდ პასუხი არ არსებობს. ეს კი არა რაღაცა ზოგადი შეფასება, ან ფაქტების გარეშე შეფასება, ან რაღაცა ინიციატივა, რომელიც ზოგადი ხასიათის არის, არამედ ის, რაზეც მე ვსაუბრობ პროცედურულ დარღვევებზე, უმეტეს შემთხვევაში არის კანონის დარღვევა. ან საბჭოს მიერ მიღებული წესების დარღვევა, ან არარსებული კანონის და ნორმის ფარგლებში რაღაცა ისეთი პრაქტიკის დამკვირვებლება, რომელსაც არც ერთი კანონმდებლობა და მუხლი და ნორმა საქართველოში არ ითვალისწინებს. ამიტომ ორი მიმართულებით უნდა შევხედოთ ამ თემას. ერთი, რომ გავლენიანი ჯგუფის ინტერესების მხარდაჭერა ჩვენ არ უნდა მოვახდინოთ, იმიტომ რომ ერთი ადამიანის არჩევაც ნიშნავს იმას, რომ ჩინჩალაძის მიერ მხარდაჭერილ ადამიანს შენ უჭერ მხარს, იმიტომ რომ სიაში ვერავინ ვერ მოხდებოდა ისე, რომ არა ამ კლანის მიერ მხარდაჭერა და თანხმობა ეს ამ თავარი, იმიტომ რომ ესენი ხო სადღაც შეთანხმდნენ ამაზე, რომ 18 ასეთი ადამიანი, 2 პროკურორი და არც ერთი ადვოკატი, ხო? სიაში ადვოკატი არ არის მოხსენებათ, არც სხვა იურისტი, სხვა სფეროდან. ამიტომ ეს შეთანხმება სადღაც მოხდა და ჩვენ ამას რომ დაუჭიროთ მხარი თუნდაც ერთ ადამიანს, ნიშნავს რომ ჩინჩალაძის თამაშში ემბები. ნებით თუ ისე არ ვიცი, მაგრამ შენ ამ თამაშს ყვები. გუშინ ჩვენი მკითხველი ჩვენი ვებსაიტის ნახავდა სტატიას, სადაც არის ქალბატონი ნაზის აი
10 მიზეზი ჩამოთვლილი, რის გამოც ის თulis რომ არ უნდა დარღვევები, რის გამოც ის თulis რომ არ უნდა დაუჭიროს პარლამენტმა მხარი არც ერთ კანდიდატს, თავად ეს პროცესი იმდენად ხარვეზიანია დასაწყისიდანვე მისი შეფასებით, რომ ეს შედეგი და არა მხოლოდ გალბატონი ნაზის შეფასებით, ჩვენ არაერთი სხვა რესპონდენტის საქმეში ჩახედული პირის შეფასებები მოგვისმენია მსგავსი, თქვენ გიპასუხეს პარლამენტიდან რადიო თავისუფლების შუამავლობით შეიძლება ითქვას, ჩემი კოლეგა დაუკავშირდა და პასუხები გურამ მაჭარაშვილის პასუხებია, რომლებიც არ არის ესე კონკრეტულად თითოეულ მიზეზზე პასუხი, მაგრამ ერთი რაც რაღაცნაირად მეორდებოდა ვიდრე კონკრეტულზე გადავალთ, არის რომ თქვენ გაქვთ თუ კი დარღვევები არის და თუ კი რაღაც აღმოაჩინეთ, თქვენ გაქვთ გზა სასამართლოსკენ. არ ვიცი რას გულისხმობს. არის რომელიმე ისეთი რაზეც შეიძლებოდა თქვენ სასამართლოსთვის მიგემართათ? არ ვიცი საერთოდ რომელ სასამართლოში უნდა მივიდე ჯერ. სადაც ისევ ისინი არიან, ვინც ჩემს გვერდით ხედან? ხო. რეალისტურია ეს? არ ვიცი, არ მესმის. ჯერ ერთი ნამდვილად ვერ მივხვდი რას გულისხმობს ამ სასამართლოს სადმი მიმართვაში. ანუ რა საბჭოს გადაწყვეტილება გავასაჩირო სასამართლოში თუ რა გავაკეთო, ვერ ხვდები რას გულისხმობს, უფრო დააკონკრეტოს ჯობს და მეორე რომელ სასამართლოში, სადაც ხალხი იმისთვის იბრძვის, რომ თავისი ინტერესები გაატაროს და თავისი კორპორაცია, ასე ვთქვათ, როგორმე დაიცვან, იმისათვის, რომ როგორც მოდიან აქამდე, როგორც დაკომპლექტდნენ, ასეთივე კურსით წავიდნენ უზენაეს სასამართლოში. ისინი ახლა მე რაც არ უნდა მიმართო, რომელიმე გადაწყვეტილება სარჩელს რაიმე პერსპექტივა შეიძლება გქონდეს ეს ცალკე თემა, მაგრამ რა ტიპის სამართლებრივ მიმართვას გულისხმობს, მე ვერ წარმომიდგენია. კანონში არცად არ წერია, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭომ უნდა გაასაჩირო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. რას გულისხმობს? არ ვიცი. არაფრის მომცემი და დაუსაბუთებელი უწოდა თქვენს არაფრის არგუმენტებს. მომცემია სამწუხაროდ, დიახ. ეს არის მთელი დიდი პრობლემა ამ ყველაფერში. კი, იმიტომ რომ თვითონვე ამბობს, უკვე რაც არ მე ხლა ეს შესაძლებლობა, რაც გამოვიყენე კანონით, მაქვს კანონში ჩაწერა ეს სხვათა შორის მაისში, რომ საბჭოს არამოსამართლე წევრი კი არა, ნებისმიერი წევრი, რომელიც არ ეთანხმება საბჭოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, შეუძლია მიმართოს განსხვავებული აზრით. ეს შესაძლებლობა გამოვიყენე, ამიტომ ამ შემთხვევაში მე მაჭარაშვილის ადგილზე ზრდილობისთვის მაინც ვიტყოდი, რომ გავეცნობი დეტალურად, ვნახავ და თუ რაიმე შევეთანხმები, მე ვიმსჯელოთ, მაგრამ პირდაპირ ამბობს არაფრის მომცემიაო, ისე რომ ალბათ სრულყოფილად არც უნახავს დოკუმენტი, ან თუ ნახა, ხონდა საშუალება ყოველ შემთხვევაში თუ ნახა, მით უმეტეს კიდე უფრო პრობლემურია, იმიტომ რომ ანუ თავიდანვე ანტაგონისტურად არის განწყობილი ჩემი მოსაზრების მიმართ და არც საინტერესებს რა დავწერე. იმიტომ ამბობს წამოწდნენ ეს ამ შემთხვევაში არაფრის მომცემი, იმიტომ რომ ცხადი არ გაითვალისწინებს თვითონ ამას და არც აინტერესებს რა წერია იქ და რაზე ვსაუბრობ. მისთვის და ცხადია რომ იცავს მიქაუდაძეს კიდე, ეს ძალიან კი, საინტერესო. რაც შეეხება იმ დარღვევას, მას უფლება არ აქვს. არ ქონდა მიეღო მონაწილეობა მოსამართლედ არჩევის პროცესში. ჩემი ინფორმაციით ლაპარაკია განაცხადის არასავალდებულობელზე, სადაც არასავალდებულო იყო კი, რეკომენდაციები. სავალდებულო იყო. უყურეთ რა ხდება. სადაც თქვენ აღნიშნავთ სმენელისთვის რომ ნათელი იყოს, რომ სამის ნაცვლად ორი რეკომენდატორის. ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ და სულ ამაზე ამბობ ხოლმე თვითონ აპელირებენ, რომ არ არის სავალდებულო. კანონში წერია, რომ განაცხადის ფორმას ადგენს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ანუ ჩვენ გვავალდებულებს კანონი ორგანული, რომ ჩვენ შევადგინოთ ფორმა. ანუ ეს ფორმა შეადგინა საბჭომ, სადაც წერია, რომ სამი რეკომენდატორი უნდა მიეთითოს. წერია ამ ფორმაში. ამ გადაწყვეტილებას, რომელიც საბჭომ შეიმუშავა, როგორც მდივანი თვითონ მიქაუტაძე აწერს ხელს, ანუ საკმაოდ ინფორმირებულია კი არა ჩართული იყო იმ პროცესში, როცა ეს ფორმა შევიმუშავდა, ეს კიდე ცალკე თემაა. და სავალდებულო გახდა, იმიტომ რომ კანონმა დავალდებულა საბჭორო შემუშავებინა რეგლამენტი, წესმა დაწერა ეს და მე სავალდებულო რა თქმა უნდა, სხვა კანდიდატებისთვის სავალდებულო იყო. ერთი კითხვა მაქვს კიდევ უფრო ნათელი რომ იყოს, არის ხოლმე ფორმები, ხა ნამდვილად ამ დონის პროცესს არ გულისხმობ, მაგალითად ინტერნეტში რაღაცას ვავსებთ და იქ არის წითელი ველი მონიშნული, რომელიც აუცილებლად უნდა შეავსო და სხვა ველი, სადაც რაღაც ნაკლებად მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეგიძლია არ შეავსო. იყო ასეთი. ასეთი რამ არ ქონია ჩვენ მითითებული, ყველა რაც ეწერა განაცხადის ფორმაში, ყველაფერი იყო სავალდებულო. იყო თანაბრად სავალდებულო. გასაგებია, ხო ეთყობა არ არის ინფორმირებული.
ბატონი აი მეგრელიშვილი. პირველი საკითხი რაზეც ხო თუნდაც გავაგრძელოთ. და ის ხო ვერ დაგეთანხმებოდათ, რადგან ის თulis რომ პროცესი გამჭვირვალედ და მაღალი დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისად მიმდინარეობს, თუმცა ლაპარაკობს კონკრეტულად პარლამენტის ეტაპზე. არაფასებს ჯერ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცით რა არის ახლა სანახაობისთვის კი არ უყურებს ხალხი უზენაეს სასამართლოს კანდიდატურების გასაუბრებას. ამ ყველაფერმა შედეგები თუ არ გამოიწვია და შედეგზე გავლენა თუ არ მოხდინა, მაშინ წავა ადამიანი და კარგ ფილმს უყურებს და არ დაჯდებოდა პარლამენტში ვიღაცის გასაუბრებას და სულელურ მაპატიეთ რა ხშირ შემთხვევაში ასეთ პასუხებს არ მოусმენს. ძალიან სამარცხვინო პასუხებს ძალიან ხშირ შემთხვევაში. ეს არავის არ აინტერესებს, ასე უბრალოდ საყურებლად შოუ კი არ არის. ჩვენთვის ეს პროცესი გამჭვირვალე იმიტომ უნდა იყოს, რომ ამ ჩართულობით, ამ ტიპის გამჭვირვალობით მივიღოთ ძალიან კარგი მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში და არა იმიტომ, რომ ვიღაცებმა მე ანგარიში დაწერონ, ან ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან მოიწონონ თავი, რომ იცით რა პროცესი გამჭვირვალე იყო, ტელევიზორში გადიოდა ყველაფერი და ყველა შესო დაკვირვებოდა. ეს მთავრდება აქ მთელი გამჭვირვალობა და მთელი ჩართულობა ამ ტელევიზორში ყურებით გასაუბრების. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხდომები გასაუბრების გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში. საზოგადოებრივი მაუწყებლის რა მერე შეიცვალა რამე? მაინც ის გადაწყვეტილება მიიღეს, მაინც ის ხალხი შეიყვანეს იმ სიაში, ვინც აწყობდათ. გასაგები ხო ვიღაცები ვერ მოხვდნენ იმ დიდი ბრძოლის დაუმების შედეგად, რაც იქ იყო, მაგრამ შედეგობრივად რაიმე უნდა გამოიწვიოს ამ გამჭვირვალობამ და ახლაც მაღალი დემოკრატიული სტანდარტებით მიდიოდა საბოლოოდ როგორ მივა ნახოთ მე რა გითხრეს. ეს გამჭვირვალება მე მაინც უნდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანი იყო ძალიან, მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო, შეიძლება ამ კონკრეტულ პროცესზე რაღაცა ესეთი ზეგავლენა არ მოახდინა ან მის ხარისხზე, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია და თავის შედეგს ეს გამოიღებს. გამოიღებს, იმიტომ რომ ინტერესი გააჩინა ხალხში, ინფორმირება მოხდა ხალხის, რომ რამდენად სუდღეშია სასამართლო, აქამდე თუ უბრალოდ კომენტარების სახით ან ისე ისმედრენ მესამე პირებისგან დაუშვათ, რომ აი სასამართლოში ეს ხდება და ამაზე ვსაუბრობდით, ხალხმა ვინცაც არ აქვს სასამართლოსთან შეხება, ყველამ გაიგო რა ხდება სასამართლოში. ვისაც შეხება აქვს, რა თქმა უნდა, ისედაც იგებს, ხო? მაგრამ ვისაც არ აქვს არანაირი შემხებლობა სასამართლოსთან არ მიუმართავს, არ აქვს რაიმე დავები სასამართლოში, პირდაპირ ხედავს რა ხდება, როგორი კვალიფიციური ხალხია, არ არის კვალიფიციური, არიან კეთილსინდისიერები თუ არა და ასე შემთხვევით და თან ყველანი გამოვიდნენ სააშკარაოზე და ეს იყო ძალიან საინტერესო პროცესი, მაგრამ ეს შეიძლება იყოს საინტერესო ზოგადად, იმიტომ რომ მომავალში მაინც რეფორმების და რაღაცების ინიციატივებს უფრო ხელ შეუწყობს, მაგრამ თუ ამ კადრების არჩევაზე გავლენა არ მოახდინა, მაშინ ეს რაღაცა სიტყვები და შეფასებები დარჩება აბსოლუტურად ზედაპირულად და უშედეგოდ. და ვიდე გადავალთ მიზეზებზე, ესე იგი, მსმენელს მინდა ვუთხრა, ჩვენ ქალბატონ ნაზის მასპინძლობთ პირველ ნაწილში, რაიმე შეკითხვა თუ გაქვთ, შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2988-327-ზე, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვილაპარაკებთ გასული კვირის ბოლოს განსაკუთრებით პარასკევის ვნებებზე, არა იმდენად ვნებებზე, პირდაპირ გაგებით რამდენადაც სამართლებრივად შევაფასებთ იმ ყველაფერს, რაც მოხდა და ეს არის მნიშვნელოვანი. და ერთ კითხვას დაგისვამთ, ვიდრე მიზეზებზე გადავალთ. რამდენი კანდიდატის გაყვანა უზრუნველყოფს იმას, რომ უზენაეს სასამართლოში ამ ეტაპზე მაგალითად უზენაეს სასამართლოში გარკვეული, ესე ვთქვათ, კლიმატი იყოს გარანტირებული პოლიტიკური ინტერესები. ჩემი ინფორმაციით ეს არის დაახლოებით 6 მოსამართლე. 6 რომ დაამტკიცონ, ხო ესეც. მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია რომ კიდევ დარჩეს. ვნახოთ რა იქნება. რაც შეეხება მიზეზებს, ვის მიმართავ თქვენ და პარლამენტს მიმართავ. ანუ ხო, პარლამენტს მიმართავთ, მაგრამ თხოვრი მხედველობაში მიიღოს ის, თუ როგორ მივიდნენ ის კანდიდატები პარლამენტამდე. ანუ რომ არ იყოს საჭირო წარდგენა. მაშინ პარლამენტი თვითონ დადგებოდა, გამოაცხადებდა კონკურსს, შეარჩევდა ვიღაცა 20 ადამიანს, გაესაუბრებოდა და მერე მოგვიყვანდა და დაგვისვავდა უზენაეს სასამართლოში, ხო? თვითონვე გააკეთებდა ამ ყველაფერს. ანუ პარლამენტისთვის მნიშვნელოვანია წარმდგენი ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. კანონითაც მნიშვნელოვანია ცხადია. ამიტომ პარლამენტმა ყურადღება უნდა მიაქციოს იმას, თუნდაც ერთი, როგორ მივიდნენ ეს კანდიდატები პარლამენტამდე, ამას აქვს მნიშვნელობა ძალიან დიდი და მეორე, შესრულდა თუ არა კანონი
ისე როგორც მათ დაწერეს, ისე როგორც მათ ჰქონდათ ხედველობაში, როდესაც ნაუშად გაზაფხულზე მუშაობდით სამუშაო ჯგუფში და იწერებოდა ესა თუ ის რაღაცა კონკრეტული პროცედურა და დებულება. ამიტომ პარლამენტისთვისვე უნდა იყოს მნიშვნელოვანი, მოხდა თუ არა იმპლემენტაცია, ხო, ამ კანონის ორი მუხლი დაწერეს ამის თაობაზე ორგანულ კანონში, რომელთაც ეს ადამიანები შეარჩიეს საბჭომ. მე მთავარი რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო ცვლილებები იმისთვის განხორციელდა, რომ პრეზიდენტმა კი არ შეარჩიოს ერთპიროვნულად და თვითონ კი არ მიიღოს გადაწყვეტილება დაუშვათ ვინ წარადგინოს და რატომ წარადგინოს არავინ არ იცოდეს ხო საქართველოს პარლამენტში არამედ კოლეგიურმა ორგანომო ეს იყო იდეა მაშინ იდეურად კარგია სხვათა შორის კოლეგიურმა ორგანომ საბჭომ თვითონ სასამართლო სისტემის ორგანომ და არა სხვა ხელისუფლების სხვა შტომ თვითონვე მიიღოს გადაწყვეტილება რამდენი მოსამართლე სჭირდება როგორი მოსამართლე სჭირდება ხო დაუშვათ და ამის მიხედვით მოხდეს ეს პროცესი რომ და ასე მივიდნენ კადრები პარლამენტამდე პარლამენტს უნდა აინტერესებდეს ეს ხალხი იქ როგორ მივიდა. რა თქმა უნდა მე ამაზე არავისთან შეხვედრა არ მქონია თუ არ შევცვლით ერთეულ ადამიანებთან რაღაც კომუნიკაციას მაგრამ ისე რომ ვინმე დაინტერესებულიყო ამით რომ დაუშვათ როგორც ჩემთან არამოსამართლე წევრთან რომ ეკითხა რა ხდებოდა საბჭოში თან მთელი ამბები იყო ხო მოგეხსენებათ ასეთი ტიპის შეხვედრა მე არ მქონია ხელისუფლების წარმომადგენლებთან. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად უმრავლესობას გულისხმობ, რადგან მაინც მათ ხელშია ამ შემთხვევაში ძალაუფლება. მე ამ 10 მიზეზში, როდესაც საუბრობ, ნინო, ყველაფერი არის დასაბუთებული. არც ერთ შემთხვევაში ყველაფერი, რაც მე გამოვიტანე, იმდენი დარღვევა იყო და იმდენი პრობლემები იყო, ყველაფერზე რომ მოსაუბრა, 10 კი არა 50 იქნებოდა, მაგრამ მხოლოდ საკონცო საკითხები გამოვიყვანე, აი ამ შემთხვევაში და გამოვიტანე, რომლებიც ზეც პარლამენტმა წესით ყურადღება უნდა მიაქციოს. ეხლა მე გეტყვით რა როდესაც იწერებოდა ვერ მოვასწრებთ მაინც რომ გითხრათ ხო ჩავიაროთ უცებ ხო რამდენი წუთი გვაქვს სადღაც 9 ხო კი ბატონო გვეყოფა ეს რომ აი ვეცდები რომ მოკლევთ თქვა აი პირველი დარღვევა რაზეც მე ვსაუბრობ ეს არის საბჭოს 10 წევრის შეთანხმება სავარაუდო შეთანხმება ანუ ამაზე სახელმწიფო დამცველობა გამოაქვეყნა ანგარიში თავის დროზე რომ სავარაუდოდ ვინაიდან ეს სიაში უნდა გადასულიყო 50 ადამიანი ეს 50 ადამიანი გადაიყვანეს 50-დან 45 გადაიყვანეს და დანარჩენმა 5-მა მიიღო ნაკლები ხმები და მაინც მოხდნენ ანუ ფარდობითი იყო კენჭისყრა ვინც მეტ ხმას იღებს ის გადადიოდა 50 კაცში 139-დან ამ შემთხვევაში ეჭვები გაჩნდა იმდენად ბიულეტენები ისე იყო დაალაგებული რომ ეჭვები გაჩნდა რომ წინასწარ შეთანხმდნენ საბჭოს წევრები და საუბარია 10 წევრზე მე მახსოვს პარლამენტის წევრების განცხადებები თქვენ აუცილებლად ნახავთ ამას მედიაში დარწმუნებული ვარ შეიძლება თქვენთანაც დევს ეს რომ როდესაც კანონზე იყო საუბარი გაზაფხულზე მაშინ თქვეს რომ თუ ჩვენ დავინახავთო მე როგორც მახსოვს ესე იყო ნათქვამი დავინახავთო რომ საბჭოს წევრები შეთანხმდნენ და გარიგდნენო თუ ეს გამოიკვეთებაო მაშინო ჩვენ ასეთ სიასო მხარს არ დავუჭერთო ეს ერთი ანუ მე საუბრობ 20 ივნისის კენჭისყრაზე რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოვიყენებ ხო თქვენს მეორე საკითხი არის გიორგი მიქაუტაძე დარეგისტრირდა როგორც უკვე გითხარით დარღვევით. ანუ თუ სხვა კანდიდატებს ევალებოდათ რომ მიეთიდებინათ 3 რეკომენდატორი მიუთითეს 2. გიორგი მიქაუტაძე მიუთითა 2. ბევრმა სკეპტიკურად შეხედა მაშინაც ამ თემას, სხვათა შორის ეს არ არის მნიშვნელოვანი დარღვევაო. იცი რა, იურისტები თუ ვართ, თუ ჩვენ ვართ კონსტიტუციური ორგანოს წევრები, თუ ჩვენ ვადგენთ წესებს, ეს წესი ყველასთვის უნდა იყოს წესი. არანაირი გამონაკლისები არ უნდა დაუშვათ. მე ასე მიმაჩნია, ასე ვუყურებ ამ თემას. ეს სხვათა შორის ეუთოს დასკვნაში მოხდა, ანუ ეუთომ ჩათვალა ეს მნიშვნელოვანი საკითხი წინა უნდა შემთხვევაში არ მოხდებოდა, რაც ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ეუთოს გარდა სხვა სამ თემაზე ჩემთვის მხარი არ დაუჭერია. ესე გამოვიდა, რომ ეუთო აღმოჩნდა ისეთი ორგანო, რომელმაც ყურადღება გაამახვილა. სხვა სამაზე არ უსაუბრია. ის რომ არ იყო თანაბარი წესი აქ რეკომენდატორების თვითონ არსებითაც აი ნებისმიერმა ადამიანმა მარტივად რომ თქვათ, თანაბარი პირობები ვაკანსიაზე რომ შეიტანოს სადმე კონკურსში, თუ მითითებულია რომ შენ გჭირდება 3 რეკომენდატორი, თუ 2-ს მიუთითებ, გაცხრილავენ ასეთ განაცხადს და ფორმალურ ეტაპებზე შენ აღარ გადაგიყვანენ, იმიტომ რომ არ აკმაყოფილებ იმას, რომ განაც ფორმალურ კრიტერიუმს. ასე უნდა ყოფილიყო აქაც და ჩვენთან კანონშიც ეს გვიწერია, რომ ფორმალური ეტაპი უნდა გადაალახოს. კანონით არის ეს გათვალისწინებული, მაგრამ ის განაცხადი სრულყოფილად რო არ იყო შევსებული, ამას უკვე ადგენს საბჭო და საბჭომ მოკითხველობაში არ მიიღო. კიდევ მიქაუტაძის შემთხვევა ის იყო აპარატის ხელმძღვანელი. რას ნიშნავს ეს უყურეთ? აპარატთან დაკავშირებით კანონში წერია ერთი დიდი ვრცელი მუხლი. რას აკეთებს აპარატი? წერია ზედმიწევნით და დეტალურად. რას აკეთებს აპარატი?
კანდიდატის შესახებ გამოითხოვს ინფორმაციას პროკურატურიდან, შსს-დან, გამოითხოვს ინფორმაციას საბანკო კრედიტების შესახებ, ჯარიმების შესახებ, აი ყველანაირ ინფორმაციას გამოითხოვს ეს აპარატი კანდიდატთან დაკავშირებით, რომ რაღაცა შთაბეჭდილება ამ ადამიანზე ჩვენ შეგვექმნეს და ეს ფაილი არსებობდეს. გამოითხოვა მიქაუტაძესთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა აპარატმა იმ დროს, როდესაც მიქაუტაძე იყო ამ აპარატის ხელმძღვანელი. ხა უყურეთ, ამ მიქაუტაძეს შეუძლია გაათავისუფლოს იმ დეპარტამენტის უბროსი, რომელიც მასზე სწავლობს მასალებს. შეუძლია რომ ტენდენციური იყოს. მე არ ვამბობ ამ შემთხვევაში რომ თავიდანვე ეს იყო ასე ვთქვათ ტენდენციური, მე არ მithქვამს, მაგრამ შეუძლია რომ იყოს. ეხლა უყურეთ რა მოხდა. ინტერესთა კონფლიქტი ქვია. ინტერესთა კონფლიქტი ქვია, და მე ეს ინტერესთა კონფლიქტი დადასტურდა რით? ძალიან მნიშვნელოვანი кейსია ხაჭაპურიძეების საქმე, ხაჭაპურიძე ხაჩიძის ოჯახის საქმე, სადაც მიქაუტაძე არის ერთ-ერთი ფიგურანტი. სისხლის სამართლის საქმეა ეს, სადაც მიმდინარეობს გამოძიება. ამ ოჯახთან დაკავშირებით განაჩენი უკვე გამოვიდა გამომტყუნებელი და ეს საზოგადოების მოკეთ შეუძლია რომ ეს ნახოს ამის შესახებ ინფორმაცია და არ ჩაუღრმავდები დეტალებს. მიქაუტაძის სადაც არის ფიგურანტი და ბავშვის სავარაუდოდ ცემას ეხება საქმე, არასრულოვანის იმ საქმეზე გამოძიება ისევ მიმდინარეობს. ამ საქმეზე ინფორმაცია აპარატმა არ გამოითხოვა. მე მივმართი აპარატს, როდესაც გადმომცეს ეს ფაილი ბაინდერი. რატომ არ არის პროკურატურიდან გამოთხოვილი ასეთ გახმაურებულ кейსზე ინფორმაცია? მაშინ ახლა გამოვითხოვთ რომ მითხრეს და დაგვიანებით, როდესაც ვადები გასული იყო, კონკრეტული ვადებია გაწერილი. კანონში ზედმიწევნით არის ყველა საკითხთან მიმართებაში რაღაცა ვადები დადგენილი. ჩვენ გვაქვს სულ ეს 5 დღიანი ვადა, დედლაინები დაწესებული, რაც უნდა დაიცვას საბჭომ. აპარატმა დაგვიანებით, რადგან მე ვთხოვე ამაზე, მკითხე მოთხოვნა არ იყო ჩემი პრინციპში, რომ გინდა თუ არა ახლა გამოითხოვე პროკურატურიდან ასეთი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, მე არ მქონია და არც მექნებოდა. უბრალოდ ვიკითხე, რატომ არ გამოითხოვეთ? არც გვიფიქრეო ჩვენო ამაზეო და მერე გამოითხოვეს და მერე მომაწოდეს. რომ მომაწოდეს პროკურატურის ინფორმაცია წერია, რომ გამოძიება ისევ მიმდინარეობს. კი, მაგრამ ჩვენ საბჭოს წევრებმა ხომ უნდა ვიცოდეთ, რომ კანდიდატთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. ასეთ მნიშვნელოვან кейსზე, რაც არ იყო არაფერი. ანუ თუ მანამდე ვამბობდი, რომ ეჭვი იყო ინტერესთა კონფლიქტზე, უფრო მეტად დადასტურდა, იმიტომ რომ ის ტენდენციური იყო ის ფაილი, ხო? კიდევ ერთი საკითხი მიქაუტაძესზე, ჩვენ გვაქვს შიდა პორტალი. პორტალი ნიშნავს იმას, რომ შედიხარ კანდიდატთან დაკავშირებით, გვაქვს ჩვენი username, paroli და ყველაფერი ინფორმაცია, რასაც საბჭო მოიძიებს და გამოითხოვს, ხელმისაწვდომია ელექტრონულად. მიქაუტაძეს ამ ყველაფერზე ჰქონდა ხელმისაწვდომობა. არანაირი აქტი არ არსებობს, რითიც იტყოდა ის უარს, რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში მას შეეზღუდოს დაუშვათ ხელმისაწვდომობა ამ პორტალზე, იმიტომ რომ იქ არის ყველა სხვა კონკურენტებს ნამდვილად არათანაბარ, რა თქმა უნდა, არათანაბარ შეუძლია წაიკითხოს ყველას მოტივაცია. აი, იცით რა არის? როცა გამოდის ადამიანი გასაუბრებაზე, იცი სხვას რა უწერია სამოტივაციო წერილში, მე ვფიქრობ ეს მისთვის არის, მე არ ვამბობ რომ ასე სჭირდებოდა, მაგრამ ხომ შეუძლია რომ ეს ინფორმაცია გამოიყენოს სხვა რა მოტივაციით მოვიდა საბჭოში. ამ პორტალზეც მიუწვდებოდა ხელი და არანაირად ამის შეზღუდვა არ მომხდარა. კიდევ ერთი ეს პორტალი კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი იმიტომ იყო, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს უთხრეს უარი. ჩვენო ინფორმაციას გარეშე პირებზე არ გავცეთ, ანუ მიქაუტაძე შიდა პირი იყო ამ შემთხვევაში და იმიტომ ჰქონდა ხელმისაწვდომობა სხვა კანდიდატების შესახებ. ანუ ყველა ინფორმაციაზე ხელმიუწვდებოდა მიქაუტაძეს, ჩათვალეს თითქოს შიდა პირად. ამ დროს როცა საზოგადოებას უარს ეუბნოდა ინფორმაციის გაცემაზე. სხვა კანდიდატს რო გამოეთხოვა ინფორმაცია მისცემდნენ, რა თქმა უნდა არა. არა, და არც უნდა მიეცათ. და არც უნდა მიეცათ. კიდევ ერთი საკითხი, ინტერესთა კონფლიქტი. ირაკლი შენგელია და თამარონიანის ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობდით. საინტერესო ორი დეტალია ახალი და ამას ვიტყვი ამ შემთხვევაში. ერთის ცოლის ძმა იყო, ამ შენგელიას ცოლის ძმა, მეორეს მაზლი. თვითონამობს ყოფილიო და ამას ყოველთვის ვიმეორებ. რადგან ასე ამბობს ვიტყვით. მაგრამ მაინც არ აქვს ამას მნიშვნელობა, ხო? თემა არის ასეთი. ირაკლი შენგელიას ცოლის ძმამ ლევან თევზაძემ გასაუბრების მერე მოგმართა ჩვენ განცხადებით. უარს ამბობს ის და ამბობს იგი უარს კანდიდატურად მის ასე ვთქვათ დარჩენაზე ამ სიაში. გაუგებარი იყო ეს უარი და პირდაპირ ციტირება მოვახდინე ამ დოკუმენტში მისი ერთი წინადადების რითიც მოგმართა. რატომ მოგმართა, რა მიზეზით? ესე იგი ვიღაცასთან შეთანხმდა, როცა აჟიოტაჟი ატყდა, როცა ეს ამბები მოხდა, ხო? რაღაცა დისკუსია იყო მათ ინტერესთან კონფლიქტზე. საინტერესო რა არის ახალი? მეორე კონკურსი აქვს საბჭოს გამოცხადებული და იმ კონკურსში მონაწილეობს ლევან თევზაძე და გადარჩევა რომ მოხდა, ის შემდგომ ეტაპზე უკვე გადავიდა და გასაუბრებაზე გამოვა ხა უახლოეს მომავალში. ანუ თუ არ უნდოდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობა, მაშინ ეხლა რა განაპირობა იგივე ვაკანსიაზე ხო რა ხო, და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, ინტერესთა კონფლიქტი აქვს ირაკლი შენგელიასთან და რა მოხდა? აცილების საკითხი კვლავ არ დააყენეს, უბრალოდ არ დაესწროს ხდომას ირაკლი შენგელი. ეს რას ნიშნავს? რა სტანდარტია?
აი იურისტები სხვები გვისმენენ და გითხრან თუ შეიძლება ახსნან, მე არ ვიცი რას ნიშნავს. მეორე საინტერესო დეტალი. სამწუხაროდ ხო ცოტას აი ონიანზე ვიტყვი და კი ბატონო დავასრულოთ. საინტერესო დეტალი, თამარ ონიანის ყოფილი მაზლი თუ მაზლი არ ვიცი, აღარ არის კანდიდატთა სიაში, 20 კაციან სიაში ვერ მოხვდა. აი ემბების მერე კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ ბრძოლის შედეგად, რაც ამ მათთან მიმართებაში მიმდინარეობდა, მაგრამ ის დაასაქმეს სასამართლო სისტემაში. იუსტიციის უმაღლესი სკოლის საიტზე რომ შეხვიდეთ, მისი მაზლის ფოტოები დევს უკვე, როგორც ჩემთვის გახდა ინფორმაცია ცნობილი, ის გადმოიყვანეს აუდიტის სამსახურიდან იუსტიციის უმაღლეს სკოლაში მაღალ თანამდებობაზე. თუ კლანი არ არსებობს, თუ ვიღაცებთან არ ურიგდებიან, ის ადამიანი რანაირად მოხვდა ისე რომ ჯერ უზენაესის კანდიდატი იყო, ახლა ის არის იუსტიციის უმაღლესი სკოლის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი. ანუ ასეთი ფაქტები პირდაპირ მიუთითებს მათ ინტერესებზე და მე ამაზე ვსაუბრობ აქ. თუ პარლამენტის რომელიმე წევრმა ამის შესახებ არ იცის, მიაქციოს ყურადღება თავისი გადაწყვეტილების მიღების დროს. აწი უნდა ჩაითვალოს რომ იცის. და იმასია გადაწყვეტილება, რადგან საჯარო არის. თან პარლამენტს მე როცა ეს გავგზავნე, წარუდგინე გუში, ვალდებულება აქვს, რომ აუცილებლად პარლამენტის ყველა წევრს გადასცეს ეს დოკუმენტი, გავიშვიწერია ესეც და ყველასთან მივა ეს ინფორმაცია და იმედი მაქვს, რომ მხედველობაში მიიღებენ. ნაზი ჯანეზაშვილის განსხვავებული მოსაზრება, რომელიც გადაეცა პარლამენტს და ხო მიიღებენ თუ არა ნახავთ, მაგრამ ნამდვილად რომ გაეცნობიან კი არა და აქვთ საშუალება გაეცნონ ამას. ეს ცხადია და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რომ ბრძანდებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, არ ამიტომ რომ უბრალოდ რაღაცა ვთქვათ პროცესების შინაარსზე და დეტალებზე ვიმსჯელოთ, არამედ იმ აქცენტებისთვის და შეხსენებებისთვის თუნდაც არ ითვალისწინებდნენ, რასაც თქვენ აკეთებთ, როცა საქმე ეხება კანონის დარღვევას, კანონის უზენაესობის საკითხს, იმას რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორი უნდა იყოს. და აქ არ არის ლაპარაკი და მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში არ მაქვს ინფორმაცია რაიმე სუბიექტურ ინტერესებზე ქალბატონი ნაზის რომ თქვენ კი აღიქვამენ სუბიექტურად და ეს ნათელია საბჭოში, მაგრამ ის რასაც ეფუძნება თქვენი შეფასებები და თქვენი კრიტიკა და გამოსვლები არის ეს პრინციპები, რომელიც არის მნიშვნელოვანი არა ვინმესთვის პირადად და პიროვნულად, არამედ მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოსთვის და ყველა ჩვენგანისთვის. ვიცით თარიღი, რა ეტაპები დარჩა წინ რა არის? კენჭისყრა თუ კენჭისყრები? კენჭისყრა იქამდე როგორც პარლამენტის ვებგვერდიდან შევიტყვე, მე არ მაქვს ამ თემაზე სხვა ტიპის ინფორმაცია. როგორც ჩანს ამ კვირაში რაღაცნაირად აჯამებენ, კომუნიკაცია აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, შეხვედრაც გქონიათ როგორც ჩანს. და კარგი იქნებოდა თუ მეც შევხვდებოდნენ სხვათა შორის, სიამოვნებით შევხვდებოდი, უმრავლესობის წარმომადგენლებს მით უმეტეს. განაგანვას ხვავებ ამ შემთხვევაში პარლამენტის წევრებს, არამედ იმიტომ რომ მათ ხელში ამ შემთხვევაში ბერკეტი გადაწყვეტილების მიღებასთან მიმართებაში ძალიან დიდი ბერკეტი, ასე დავარქვათ ამას. სიამოვნებით შევხვდებოდი და ყველა ამ დეტალზე აუხსნიდი და ვესაუბრებოდი, მაგრამ ამის ინიციატივა მათ მხრიდან არ წამოსულა. მე ჩემი ნაბიჯი გადავდგა, ასე თქვა და თუ მათ ამის ინიციატივა ექნება ძალიან სასიამოვნოა და მივესალმები. თუმცა როგორც ხვდები, აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა, კარგია ეს ჩართულობა, მაგრამ შედეგი უნდა გამოიტანოს. მე ერთადერთი რამის თქმა შემიძლია, არ შეიძლება მიამიტური დათმობები. ახლა ძალიან დიდი ბრძოლა ეს თემა, ანუ ბრძოლა იმ თვალსაზრისით, რომ მთელი საზოგადოების ინტერესი მიმყრობილია ამ თემაზე. უბრალოდ მე მესმის, რომ არანაკლები მნიშვნელოვანია პირველი და მეორე ინსტანციების სასამართლოების დაკომპლექტება. ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი საქმე უზენაესამდე საერთოდ არ მიდის, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. არანაკლები მნიშვნელოვანია საქალაქო და რაიონული სასამართლოების არჩევთვალოთ, რომ თითქოს უზენაესი რაიმე განსაკუთრებული შემთხვევაა, მაგრამ მესმის, რომ რადგან პოლიტიკური პროცესიც არის გარკვეულწილად პარლამენტში, ინტერესი არის ძალიან დიდი და პირადად ჩემი ინტერესიც არის დიდი, რომ დაკომპლექტდეს ისე როგორც ეს საჭირო. უბრალოდ ამ შემთხვევაში, რადგან პარლამენტი შემოვიდა, ამ შემთხვევაში ხალხის მიერ არჩეული ორგანო, იმედი გვაქვს, რომ ისინი გაითვალისწინებენ ხალხის საცერს, იმიტომ რომ მე ვხედავ ჩინჩალაძეს, მიქაუტაძეს, გრიტიშვილს, ამათ ხალხის ელასრი არ აინტერესებთ არანაირად, ისინი მათი ამორჩეველი ხო არ არის ხალხი. იქნება იმ პოლიტიკური მომავლისთვის ინტერესიდან გამომდინარე პარლამენტს ჰქონდეს უფრო მეტი პასუხისმგებლობა, როცა დაკომპლექტებაზე იფიქრეს და მაინც და მაინც ალანიას არ დაუჭიროს მხარი, ხო? ამის მოლოდინი აქვს ალბათ ხალხს, მაგრამ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, რომ მიამიტური დათმობები და მიამიტური კომპრომისების დრო არ გვაქვს. იმიტომ რომ ეს
ხალხი უვადოდ იქნება დანიშნული იქ, იმიტომ რომ ხანგრძლივად ჩვენ ბევრს ვერაფერს ვეღარ შევცვლით, ამიტომ პარლამენტმა უნდა იფიქროს იმაზე, დარღვევებით არჩეული უზენაესი სასამართლოს მოსამართლე იქნება ლეგიტიმური თუ არ იქნება, იმიტომ რომ ის პროცესი, რომელზეც მე ვსაუბრებ, გაიცნის ლეგიტიმურობის ნაკლებობას და ძალიან სერიოზული დარღვევები იყო. ამიტომ მაშინ პარლამენტმა რატო დაგვიწერა ეს კანონი, თუ არ იყო საჭირო მისი შესრულება? ესე როგორც ვთქვათ, წერტილით ვერ დავასრულებთ ამ თემას და ამ საუბარს აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ და აუცილებლად გავაგრძელოთ იმ სხვა ინსტანციების მოსამართლეთა შერჩევის საკითხითაც. ძალიან დიდი მადლობა, როგორც კი გავიგებთ რაიმეს თარიღს და დავაზუსტებთ, ვაცნობებთ ჩვენს აუდიტორიას. დიდი მადლობა ნაზი ჯანეზაშვილი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი.